გამდიდრებული ბოგანო. ჰერცოგს ერთგულად ემსახურა და ამასობაში გამდიდრდა სანჩო. არ ღალატობდა ცუდ საქმეებში, ჰოდა არასდროს არ აკლდა სარჩო. არ ჩაუყარა ამაგი წყალში. ავიანები ამაოდ ყეფენ. ჰერცოგმა სანჩოს უბოძა ჩინი და მსახურებში დანიშნა ხეფედ. ხეფე სანჩო დე ლოს კამპესინოს ახლა ძვირფასი სამოსი მოსავს. თავზე ახურავს ხავერდის გორო, ხელში უჭირავს ძვირფასი ბოლსა. მაგრამ ვერ ფარავს დებო ხავერდი გამდიდრებული ბოგანოს ზრახვებს და ახლა უფრო მკაფიოდ მოჩანს სანჩოს ბოროტი მზერა და სახე.